Çatarda Abkhazetçi Dagarguli Neomis Maxi Tsetsadze Sakhelopis Kasi Bavshebo. Maxi Tsetsadze ipo. Ai chveni asaki chveni medobari chveni zmagatsi romelis Abkhazetçi tsomshi monatsileobda Satako natsili sutkosi ipo da bolos tankiro shedis. Ჩვენი ტანკი შედის მარტო ეგ იყო ტანკში თავისი ორი მეომრი და იმის შემდეგ დაიკარგა. არც ვიცით მოკვდა, დაიღუპა, ცოცხალია, ეგეც კი არის. ამიტომ დაკარგული არის ჩვენი მეგობარი და იმის სახელობის დასწრაფდა და ყოველ წლიურად დაისადა სანდროს იქნება და რაზედაც უნივერსიტეტი მარტო რომ მოგვიანებდა დაისადა. სტადიონზე მაშინ ხალიჩი არ იყო, მაგრამ იყო ბალახი მიწა და აი როგორც ჩვენ თამაშობთ, წელს ისე თამაშობდა ჩვენთან ერთად და დღეს იმის სახელობის ტურნირს ვატარებთ. უღრმესი მადლობა ყველას მოსვლისთვის, რომლებსაც და ესეთი კარგი ლამაზი თამაშისთვის რომ მონაწილეობა მიიღეთ. ხოთ მალხაზ. მალხაზი არის მაქსი ცეცაძის ძმა, რომელიც წინ აღნიშნავ ეკრანზე. ჩემპიონატი ტრიულად მიდიოდა, მოხდა ესეთი რამე, რომ 35-მდე სკოლა ბარისტის ფილიას მოუგო 5-3. ფილიარმა ვიგინს მოუგო 2-1 და ვიგინსმა 35-მდე სკოლა 4-1. ამიტომ ჯგუფში გადაიჭრა ესეთი რაი. პირველზე იყო ვიგინი ჯგუფში, მეორეზე 35-მდე და მესამეზე იყო ფილიარი. ამიტომ პირველ მეორე ადგილები ვიგინი და ფილიარი შეხვდნენ ერთმანეთს თასის ფინალში. ბოდიში 15-15 და ვიგინი შეხვდნენ თასის ფინალში. ფილიარი შეხვდა უკვე საგარეჯო იყო, რომელმაც დაიკავა მესამე ადგილი. ხოლო ბატონ მალხას გადასე გუნდის თავი მოვიდეს, მოგზანდეს გუნდის თავი. მოდით კაპიტანი 35-მდე სკოლა. ადგილზე მე ესე ვიტყოდი ყველაზე ლამაზი თამაშისთვის. ახალია მეორეა, მაგრამ პირველი, მეორე, მესამე არ აქვს როგორია. აი ბოლოში რო გახდები 25 წელი, მაშინ აიგეთ პირველი ადგილი, თუმცა მაგარი დაწერი. დავიდა ვიკინგი. გო კაპიტანი. ოჩა. დაგგოგულებ. გარი გაუკაცრავი. მესამე ადგილი ილიანის გუნდს ერგო, გუშინ ძალიან კარგი თამაში ითამაშა, წარმატებულები იყავთ, გაძლიერდა ძველი მანდატი. ოჯა, ისა. ისა. ხოლმე ეს საუკეთესო მეკარე, საუკეთესო მცველი, ამ ტურნირში საუკეთესო მცველი მეკარე და ასე შემდეგ არ არსებობს. აქ არსებობს დღეისდღეობით, აი ამ ერთი კვირის განმავლობაში, ვინ კარგად გამოიყურებოდა. ეხლა ვისაც თას მიცემთ, იმას არ ეგონოს, რომ მე მართლა ყველაზე მაგარი, ყველა მაგრები ხარ ბიჭო. იმიტომ რომ დღეს ეს თქვენი მეგობარი იყო უფრო კარგ მდგომარეობაში. ყვალ შეიძლება თქვენ იყოთ, ამიტომ ყურები არავინ არ ჩამოყაროთ, ვისაც არ შეგვდება თასი. და ყვალ და ზეგისთვის მოემზადეთ, ისე რომ ყველა მაიღოთ თასები. ესეთაირად გავაკეთებდით. 35-მდე სკოლიდან ჩვენ გამოვყოფთ საუკეთესოს. ეს არის ლაგვილავა. აბილავა და ცხოვრებაში ოჯა ვიკინგი და გავოყოფდი.
Zuj, modi. Modi, zuj. Zuj? Ajci je tasi. Zuj? Ajci je. Aši. Da. Da, me se vid, modi. Ja se vid, modi, kvela se gazrebu. Ne sam, čem ti znači vinc. Ne zalijem kar da su uvrti, odstate psu na ti celijam co peli. Sve se ti da ti si bav živo ga i vinc i se rade. Am bošma me, me ti rada tamo je ti mi to vro. Kada sasa uli, srapa ta zrovne bis. A zrovne bis ti sebe vrlo. Epsi nomeri, da govori ga čkuva se. Vigi njega. Zavrstu! Ne, Ուելաս գասաոցրած չեն դեպա իգրի չակովը զոգմա չելմա Իլիանիս տեխնութերով գամողովդի մեր ապանիշիս, դիյոն, աշիս. Հոդի, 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 ყველაზე მაგარი გულშემატკივრის პრიზი იყო დაწესებული და სახელი და გვარი მიხაილ ბავშვი. კაფია სახელი. ვისია ბავშვი? თვითონ ბავშვი დაწესდა მაყურებლის სიმპატია. ბავში რომელიც იყო თელ როგორც შეაფასეს მაყურებელმა სრაფი, სრაფი ფეხბურთელი რომელიც ძალიან ისეთაა ახალი ჩამოსულია. რუსეთიდან მამიკომ ჩამოიყვანა ქართველია, რომელმაც დაამტკიცა დამდვირა და გადაეცემა თასი აგერ გიორგი ბაბოდი რობი. Ის ბავშვი ჩემი გვაკლია 1 35 და 1 ვიკინგს. ადეგიცობა გან. გადაგან ადეგიცობა ძალა ძალა ადეგიცობა. მოდი. ოჩა, აისა. აისა. იმედი შეიძლება რომ ესეთი ბურთები კი არა, აი 200 ლარიანი მაგარი ბურთები როა, ისეთი ბურთები. Ისე გორა, რა, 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 რა